მზის ენერგეტიკას აქ ამოუწურავი შესაძლებლობები. იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერ ადგილას, ანუ ნებისმიერ წერტილში დედამიწის ვაწარმოოთ ელექტროენერგია. და ეს ელექტროენერგია გამოვიყენოთ სხვადასხვა მიმართულებით. იქნება ეს საყოფაცხოვრებო ელექტროენერგიის მოხმარება თუ მძიმე მრეწველობა. მზის ენერგიით დავინტერესდი დაახლოებით 10 წლის წინ. ეს ჩემი ჰობი იყო და საერთოდ არ მიფიქრია იმაზე, რომ აქედან ბიზნესი შეიძლება გამოსულიყო, ან რაღაც სამეწარმეო კუთხით შემეხედა ამ სფეროსთვის. და უშუალო დაინტერესება უკვე გაჩნდა 7 წლის წინ, როდესაც კომპანია დავაფუძნეთ Helios Energy და პირველი ნაბიჯები გადავდგით მე და ჩემმა პარტნიორებმა ამ სფეროში. ჩვენ სტარტაპი ვიყავით და საკუთარი ასე თქვა ჯიბიდან ვაფინანსებდით ყველაფერს, აბსო ინსტრუმენტები რო ინსტრუმენტები არის, ამასაც კი საკუთარი ჯიბიდან ყიდულობდით. გარაჟში ქონდა საწყობი, არ ქონდა გამოცდილება, არ ქონდა იმისი უნარი, რომ სადღაცას მისულიყავით. ეს ყველაფერი გვესწავლა, არ იყო გადასამზადებელი კურსები, ანუ ყველაფერს ჩვენი ხელით კეთება მოგვიწია. დავიწყეთ ვიდეოების გადაღება, YouTube-ზე ატვირთვა მოსახლეობისთვის, გაცნობა ამ პროდუქტის, რომ ამას თუ რამ ხელას იკეთე მოაქვს. ჩვენი კომპანია Helios Energy წლების განმავლობაში ვითარდებოდა, ჩვენი პირველი თანამშრომლები, რომლებმაც მაშინ დაიწყეს, დღესაც ჩვენთან იმყოფებიან და ამით კიდევ უფრო ბედნიერები ვართ. ის ჰობი, რაც მე 10 წლის წინ მქონდა და შემდგომ ბიზნესად ვაქციე და შემდგომ ესე ეტაპობრივად განვავითარე, დღეს კონკრეტულ შედეგებს დებს, კონკრეტული შედეგები მოაქვს ადამიანებისთვის. ჩვენ გვაქვს დაყენებული 400-ზე მეტი მზის ელექტროსადგური და ამ 400-ზე მეტი მზის ელექტროსადგურის უკან დგანან როგორც ფიზიკური პირები, ასევე კომპანიები. ბაზრის განვითარება მოიტანა ისიც, რომ შევქმნით მზის ენერგიის ასოციაცია. მე ამ ასოციაციის ხელმძღვანელი ვარ დღეს და ამით ძალიან ვამაყობ. ჩვენი ასოციაცია ასევე არის გაწევრიანებული განახლებადი ენერგიების ასოციაციაში, გრედაში, და ერთობლივად ვიბრძვით იმისთვის, რომ საინვესტიციო პირობები გაუმჯობესდეს ზოგადად მზის ენერგეტიკის მიმართულებით და ინვესტორებისთვის, და ამასთანავე მომხმარებლების ინტერესები დავიცვათ. USAID-ის წვლილი ენერგეტიკის განვითარებაში რეგულაციური თვალსაზრისითაც აუცილებლად უნდა ვახსენოთ, რომ ისინი ჩართულები არიან საერთო საინვესტიციო გარემოს გაუმჯობესებაში. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის და ზოგადად ამერიკელ ხალხს, ვინც ამ ყველაფერს უკან დგას. ამ ასოციაციაში 15 კომპანია არის გაწევრიანებული და ყოველას გვამოძრავებს ის, რაც ჰობი იყო, დღეს ანუ გადატანილი არის ადამიანების კეთილდღეობაში და ეს ჩემი პირადი ბედნიერება არის.